უმაღლეს სახელმწიფო პოლიტიკის თანამდებობებზე მუშაობის პერიოდში ადამიანისა და სახელმწიფო წინააღმდეგ განხორციელებული არაერთი დანაშაულებრივი ქმედების ყოველმხრივი და ობიექტური გამოძიების მიზნით. დანაშაულის ჩადენის ადგილის, სიმძიმის და საქმეების სირთულის მიხედვით გამოძიების წარმართვაში ჩართული იყვნენ როგორც პროკურატურის ტერიტორიული ორგანოები, ასევე მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილი. Ამ ეტაპზე შეგვიძლია გახსნილად გამოვაცხადოთ ივანე მერაბიშვილის კორუფციული საქმიანობის ორი მნიშვნელოვანი ეპიზოდი, რომელთაგან პირველი საყურადღებო და პრიორიტეტულია იმ თვალსაზრისითაც, რომ იგი ჩადენილია ამ უკანასკნელის საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე მუშაობის დროს. შევეცდებით მოკლედ და საზოგადოებისათვის გასაგებად აღწეროთ მითითებული დანაშაულის შინაარსი და სახელმწიფოსათვის დამდგარი შედეგი. Ამასთანავე ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ, რომ გამოძიების პროცესში უკვე მოპოვებულია შეთანხმებული და დამაჯერებელი მტკიცებულებები, რომელთა ერთობლიობა საკმარისია დასკვნისათვის, რომ ივანე მერაბიშვილმა ჩაიდინა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 164 პრიმა, 192 მუხლის მესამე ნაწილის ბექვე პუნქტით და 322 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულები. Პირველი ეპიზოდი გამოიხატა შემდეგში. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ივანე მერაბიშვილმა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ ამომრჩევთა მოსყიდვის, აგრეთვე სახელმწიფო სახსრებით დასახელებული პარტიის შენიღბული და ფარული დაფინანსების მიზნით შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრთან, ზურაბ ჭიაბერაშვილთან და სხვა პირებთან ერთად დაგეგმა და განახორციელა თვალთმაგწური მოქმედებები, რომლის მიხედვითაც საქართველოში უმუშევართა აღრიცხვისა და დასაქმების სახელმწიფო პროგრამისათვის გამოყოფილი საბიუჯეტო ფანხებიდან 5.200.000 ლარი უკანონო ჩაერიცხა დაახლოებით 22.000 პირს. Მითითებული პირები მოჩვენებითად გააფორმეს როგორც შტატ გარეშე თანამშრომლები, სინამდვილეში მათ არანაირი სამუშაო არ შეუსრულებიათ, ხოლო ფული მიიღეს მხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობისათვის ხმის მიცემისა და საარჩევნო აგიტაციის წარმოების სანაცვლოდ. Ამრიგად ივანე მერაბიშვილის ქმედებით სახელმწიფო მზარალა 5.200.000 ლარის ზიანი. Რაც შეეხება მეორე ეპიზოდს, საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრ ივანე მერაბიშვილს დასვენებისათვის მოეწონა ხელვაჩაურის რაიონის სოფელ კვარიაჭი, ზღვისპირას მდებარე შპს საერთაშორისო საინვესტიციო კომპანიის კუთლი ფეშენებელური აგარები და 2009 წლის მაისში ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლის გარეშე მესაკუთრის ნების საწინააღმდეგოდ იძულებით და დაშინებით დააკავა იგი და ოჯახთან ერთად თითქმის 4 წლის განმავლობაში უსასყიდლოდ სარგებლობდა ამ ქონებით. Მანვე ბოროტად გამოიყენა სამსახურეობრივი უფლებამოსილება და სხვა აგარაკის და სხვისი აგარაკის საკუთარი ოჯახის წევრების გემოვნებით მოწყობის მიზნით გაარემონტა იგი შინაგან საქმეთა სამინისტროს ასიგნებებით. დანაშაულის კვალის დაფარვის მიზნით ივანე მერაბიშვილის მიერ გამოყენებული იქნა საიდუმლო ხარჯები, რომლითაც კანონის თანახმად უნდა დაფინანსებულიყო დანაშაულთა ბრძოლისათვის გათვალისწინებული სპეციალური ოპერატიული ღონისძიებები. მისივე განკარგულებით სამინისტროს ბიუჯეტიდან იფარებოდა აგარაკზე მომუშავე დამხმარე პერსონალის სახელფასო ანაზღაურებაც. Შედეგად სახელმწიფოს მიადგა 118.000 ლარის ზიანი. Ამჟამად ივანე მერაბიშვილი დაკავებულია. მისთვის ინკრიმინირებული ქმედება ითვალისწინებს 7-დან 12 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. საქართველოს პროკურატურა სასამართლოს მიმართავს შუამდგომობით აკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე, რადგან არსებობს უწყვარი მასალები, რომელს ერთადერთი საშუალება მართსაჯულების განხორციელებისათვის ხელი შეშლის თავიდან ასაცილებლად. იმავდროულად გვინდა განვაცხადოთ, რომ ფაქტობრივად დასრულებულია გამოძიება კიდევ 2 ეპიზოდზე. Კერძოდ, პირველი შეეხება 2011 წლის 26 მაისს საპროტესტო აქციის დაშლის დროს ივანე მერაბიშვილის უშუალო დავალებით, ორგანიზებითა და პირადი კონტროლით
საპოლიციო ქვედანაყოფების მიერ მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ აშკარად არათანაზომიერი, არაპროპორციული და გადაჭარბებული ძალის გაზრა გამოყენებას. Რის შედეგადაც გარდაიცვალა ორი და ჯანმრთელობის სხვადასხვა ხარისხის დაზიანება მიიღო მრავალმა ადამიანმა. Მეორე ეპიზოდი უკავშირდება უკანასკნელი წლების ერთ-ერთ ყველაზე რეზონანსულ ალექსანდრე გირგვლიანის კვლევების საქმეს, რომლის დეტალური და ეფექტური გამოძიებით პროკურატურის მიერ პრაქტიკულად სრული სიზუსტით აღდგენილია შემთხვევის ვითარება, დადგენილია მასში მონაწილე ყველა პირი, გარკვეულია დანაშაულის რეალური მოტივი, მისი ორგანიზატორები და ამსხვილებები. მოპოვებული მტკიცებულებებით უდავოდ დადასტურებულია, რომ სწორედ ივანე მერამიშვილმა სხვა მაღალი თანამდებობის პირებთან ერთად საკუთარი მეუღლის თამარ სალაღაიას, აგრეთვე სხვა მასთან დაახლოებული პირების მომხდარი დანაშაულისაგან ხელოვნურად განრიდების მიზნით უზრუნველყო მოცემულ საქმეზე უკანონო ფალსიფიცირებული სამართალწარმოების განხორციელება და შეგნებულად შეუშალა ხელი ამ საქმეზე მართლმსაჯულების განხორციელებას. უახლოეს პერიოდში ივანე მერაბიშვილს ზემოაღნიშნულ ორ ეპიზოდთან დაკავშირებით წარედგინება დამატებითი ბრალდება, ხოლო საზოგადოებისათვის ხელმისაწვდომი გახდება სრულყოფილი ინფორმაცია გამოძიების შედეგების თაობაზე. ივანე მერაბიშვილთან ერთად დაკავებულია საქართველოს ჯანმრთელობის, შრომისა და სოციალური დაცვის ყოფილი მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი. დაკავებულია ხახა ფუნქაიში გადაიყვანე ძინოსა და დაკავებულია.